ქვეყანაში არსებული ეპიდვითარება ყველა ანტირეკორდს ხსნის. Ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსმა 54 ადამიანი შეიწირა, რაც ნიშნავს იმას, რომ ყოველ 9 საათში ვირუსით ერთი ადამიანი იღუპება. დაღუპულთა შორისაა 28 წლის ორსული, რომელსაც პნევმონია და სუნთქვის უკმარისობა აღენიშნებოდა. Dramatulia inficirebulta dghiuri machonebelits. Bolo dghegameshi koronavirusis 5697 shemtkhova gamolinda. Rekordul machonebeli aris akhlad inficirebulebis, aseve gardatsulit araodenobis da amis shesakheb chven vambobdit qela interviushi da qela ekimi rom es shesazrebeli iqo mosalodneli iqo aseti mdzime da dramatuli ganvitareba situatsia. ჯერ კიდევ არის მოსალოდნელი, რომ შეიძლება მოიმატოს, თუ ძალიან არ გავფრთხილდით. არის უფრო მძიმე შემთხვევები, ვიდრე იყო წინა შტამის დროს. ახალგაზრდებში არის ასევე მძიმე შემთხვევები, შედარებით ახალგაზრდები უფრო მეტი დამძიმდა, ვიდრე წინა პერიოდში. ეს ფოტო ბათუმის ერთ-ერთ კლინიკაშია გადაღებული. კადრში კარგად ჩანს, რომ ჰოსპიტალში საწოლები საკმარისი აღარაა, რის გამოც პაციენტები პირდაპირ დერეფნებში წვანან. ადგილები თითქმის ამოიწურა ყველა COVID მიმღებ კლინიკაში, მათ შორის ბოჭორიშვილშიც. რთული ვითარებაა თბილისის ინფექციურ საავადმყოფოშიც, სადაც ექიმები ინფიცირებულთა ნაკადს რთულად უმკლავდებიან. ჩემთან დერეფანში პაციენტები არ წვანან. Terepanshi me zhangbadis tsqaroebi ara mak, egrets tsodebuli portebi da arts artsert klinikas ara ak, memgoni terepanshi zhangbadis tsqaro. Klinikashi mitsas patsientebi, romlebsats qela shirdeba zhangbadi. Infetsirebulta riqvi izrdeba qovol dge, ond datvetva izrdeba metki ver getqvi. Me rats mak satsolebi, satsolebi mteli am pandemiis dros mak sul savse. Me vitqvi chemi klinikis magalitze. Მაქვს საშუალება ვიღებ პაციენტს, არ მაქვს საშუალება ვერ ვიღებ პაციენტს. ჩვენი კლინიკიდან მე ყოველ დღე წერ რამოდენიმე პაციენტს აუცილებლად, აი რაღაც გარკვეული რისკით, როდესაც უკვე უმჯობესდება პაციენტი, ბინაზე ვაძლევ დანიშნულებას, წერტ ვიღებთ ახალს, რაოდენობასაც ექნება უკვე. ზღვარი თუ გადავედით იმ ზღვარს, რომ ვერაფრით ვერ მოხერხდა პაციენტების მოთავსება, უკვე ეს ძალიან ბევრია. მე ვიცი, რომ არის ჯერ კიდევ რეზერვი, სადაც შეიძლება მოთავსდეს, მაგრამ ჩვენი საწოლ ფონდი მუდმივად ერთი და იგივეა და ამდენად ჩვენ ახლა ვერ მოგვემატება ახალი, ხო, რაც ქონდა ის გვაქვს. ჩვენც ადამიანები ვართ ახლა. არ შეიძლება ადამიანი 24 საათი მუშაობდეს. ძალიან გადაღრილები ვართ, ძალიან გადატვირთულები ვართ. ეპიდვითარების მკვეთრი გაუარესების ფონზე, რომ ჯანდაცვის სფერო კოლაფსის წინაშე დგას, ამას ჯანდაცვის მინისტრი არ უარყოფს. ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს, რომ საწოლ ფონდის დეფიციტია, ექიმები კი ყოვლის შემძლები არ არიან. ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელი ამბობს, რომ ვირუსის გავრცელება ყველაზე ცუდი სცენარით მიმდინარეობს. არ ვართ ყოვლის შემძლეები, ჩვენც გვიჭირს საკუთარი სირთულეების დაძლევა და ჩვენ დამოკიდებულები ვართ ძალიან მნიშვნელოვნად ჩვენი მოქალაქეების პასუხისმგებლობაზე. ეს რესურსიც არის შეზღუდული. ჩვენ ვერ შევაგროვებთ და ვერ გაუკეთებთ მობილიზაციას იმ საწოლების რაოდენობას, რომელიც ფიზიკურად ან არ გვაქვს, ან რომელ საწოლებსაც ექიმები ვერ მოემსახურებიან. დღესდღეობით ჩვენ გვაქვს ყველაზე ცუდი სცენარით მიმდინარეობა. ვირუსის მორიგი ტალღის შესამსუბუქებლად ერთადერთი გზა მასობრივი ვაქცინაცია. ამბობენ სპეციალისტები, იმუნიზაციის ცენტრებთან ადამიანების გრძელი რიგია, რომლებიც ვაქცინას იკეთებენ და იგივეს სხვასაც ურჩევენ. შვენი ვრათ მით უმეტეს 60 წლის ხვდები და საკმარისი ქრონიკული პრობლემები მაქვს, მაგრამ გადასარევად ვარ დღეს. მე რთულად გადავიტანე კორონა გენიცოლი და ამის გამო მეშინიან კიდე რო არ შევდეს, ალბათ ვეღარ გადავიტან. უთა დაემორჩილონ ამ გადაწყვეტილებაზე უნდა აიცრან ყველანი. ჩემი მოწოდება თუ იმითვის გასაგები იქნება, ძალიან თავიანთ ჯანმრთელობისთვის უკეთესია აცრა. ერთადერთი ცივილური ფორმა პანდემიის დასამარცხებლად ალბათ და ნუ გვიცავს ფაქტია მძიმე გართულებებისგან. კორონა პანდემიის გამო გუშინდა წესებული ახალი რეგულაციები ძალაში დღეიდან შევიდა. გართულებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე ღია სივრცეში, სადაც 5-ზე მეტი ადამიანი იკრიბება, პირბადის დარება სავალდებულო გახდა. კვლავ აგრძელულია ღამის კლუბების ფუნქციონირება. შეზღუდული რჩება კვების ობიექტების მუშაობა ღამის 12-დან დილის 5 საათამდე. აიკრძალა ქელეხების ქორწილების და იუბილეების აღნიშვნაც. ასევე გამკაცრდება არსებული შეზღუდვების მონიტორინგიც. ვისეკისრება პასუხისმგებლობა გართულებულ ეპიდემიოლოგ
ეკოლოგიურ მდგომარეობაზე. ამ კითხვით მოქალაქეებს მიმართეთ მათი ნაწილი ხელისუფლების არასწორ პოლიტიკაზე საუბრობს. ნაწილი კი პასუხისგებლობას საზოგადოებას აკისრებს, რადგან თვლიან, რომ ხალხი რეგულაციებს არ იცავს. ნიღაბი აუცილებლად და უნდა გავიკეთოთ ვაქცინა. და რაც შეიძლება მეტად უნდა გამკაცრდეს. ვის პასუხისგებლობა? უმეტესწილად ალბათ ხალხის. თუ ჩვენ არ გაუფრთხილდით საკუთარ თავებს, ჩვენ ახლობლებს და ერთმანეთს, შეიძლება უარესი მოგვივიდეს. მე მაგალითად 10 და 11 ჩავიტარეს შვილო. ჯერავს ძალიან და ყოველას მოუწოდებ, რომ აიცვას დედი. ხალხს ვერ დაადანაშაულებ ვერაფერში. რა შეგვიძლია დედა, ხალხი ყოველაფერს აკეთებს. აბა ვისი პასუხისგებლობა ამდენი გარდაცვლილი როარ და ყველა ინფიცირებულთა ციფრი? მთავრობა, დედი, მთავრობა. მთავრობა უნდა მიაქციოს მეტად ყურადღება. თვითონა დაიცვან ჯერ და მე ხალხს ისე უნდა ისამეგრო. დაიგვიანეს ბებო, დაიგვიანეს წამლების შემოტანა. რეგულაციები თავიდანვე არ მიიღო ხელისუფლება ნორმალურად. ეს ყველა მისის. პირბადე არაა მარტო საშველი რა. აი ავტობუსებში რომ ისე საშუალებები იქ ევროპაში როგორც არის აწყობდა ხალხის გათვითცნობილებულია, მაგრამ იქ ერთ ორ სკამზე უნდა იყოს ერთი ადამიანი. აქ მიუშვეს ხალხი მის გემოზე, აქ სავსეა მეტროები გინდა, ავტობუსები გინდა, თავიდან რეგულაციები დაირღვა. რესტორნებში რა ხდება, ყველამ კარგად ისე ბარებში, ამ ღია კონცერტებში თავისი ხალხი როგორ აშოვებენ ფულს და მის მომღერლები და თავის ხალხს, ეს არის ყველაფერი. თქვა თავიდანვე დაუშვეს შესრულებები. თავიდანვე ეს არასწორად მოდიოდა ყველაფერი. თუნდაც ხონალობის ხაზი თავიღოთ, თუნდაც შემდეგ განზელებული ეს ყველაფერი და დღევანდელ დღემდე მიგვიყვანა მაგ უვიცობამ და უცოდინავრობამ, ეს არაფერი. პარტია დროას ლიდერმა ელენე ხოშტარიამ ქვეყანაში გაუარესებულ ეპიდვითარებასთან დაკავშირებით ბრიფინგი გამართა. მან უარი თქვა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ხალხმრავალი შეკრებების ორგანიზებაზე. ხოშტარია მოუწოდებს ხელისუფლებას, გაუქმოს ყველა ისეთი მასობრივი შეკრება, რამაც შესაძლოა ინფიცირების ზრდა გამოიწვიოს. ქართალ ხელისუფლებას და ასევე მინდა გამოვიდე ინიციატივით პირველ რიგში. სასწრაფოდ შეწყვიტოს ყველა ის ღონისძიება, რომელიც ემსახურება ერთადერთ პოლიტიკურ წინასაარჩევნო მიზნებს, ეს არის მასიური მასობრივი კონცერტები, სადაც არის ძალიან საშიში გავრცელების კერა. მეორე, დაიწყოს საინფორმაციო კამპანია აცრასთან დაკავშირებით. მესამე, დაიწყოს პროაქტიული კამპანია ადამიანების რეგისტრაციის. გავიდნენ ჯგუფები და დაარეგისტრირონ ადამიანები. უამრავ თბილისშიც და არა მხოლოდ რეგიონშიც არიან ადამიანები, რომელიც არიციან რეგისტრაციის პროცედურები. მდგომარეობა ნამდვილად საგანგაშოა, ჩვენ გვაქვს ყოველდღიური მზარდი მაჩვენებელი რაოდენობის, როგორც COVID ინფიცირებულების, ასევე სამწუხაროდ გადაცული ადამიანების. ამ დროს ვერ ხედავთ ვერანაირ ქმედით და ადეკვატურ ნაბიჯებს საქართველოს მთავრობის მხრიდან. ჩვენ დროა მზად ვართ მაქსიმალურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პოპულარიზაციის პროცესში. საგანგაშო COVID სტატისტიკას ნაციონალური მოძრაობის წევრი სოფო ჯაფარიძე საგანგებო ბრიფინგით ეხმიანება. მისი თქმით, ხელისუფლების დაგვიანებულმა ქმედებებმა ქვეყანა უმძიმეს მდგომარეობამდე მიიყვანა. ჯაფარიძე ამბობს, რომ ქვეყანაში გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარება არათანმიმდევრულმა რეგულაციებმა და იმუნიზაციის პროცესის ჩავარდნამ გამოიწვია. COVID სტატისტიკის დრამატულ ზრდაში ხელისუფლების პასუხისგებლობას ხედავენ ოპოზიციის სხვა წევრებიც. ამბობენ, რომ ხელისუფლების მიერ გადადგმული ყოველი ნაბიჯი დამაზიანებელია როგორც საზოგადოებრივ ისთვის, ასევე ქვეყნისთვის. დღეს არის რეკორდული მაჩვენებელი, ქვეყანამ დაკარგა ერთ დღეში 54 ადამიანი. დრამატულად იზრდება ასევე ინფიცირებულთა რიცხვი და აი ეს მდგომარეობა დადგა იმიტომ, რომ ქვეყანაში ვერ შედგა მასობრივი იმუნიზაცია, ქვეყანაში ვერ შედგა ადეკვატური და თანმიმდევრული რეგულაციები. უნდა გავაცნობიეროთ ის, რომ სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ ჩვენი თავის იმედად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო ერანაირად ვეღარ ვიცავს. ქართული ოცნების ყველა ქმედება ადასტურებს მის სისუსტეს, სიმხტალეს და ძალიან კარგად იციან, რომ არაფერი გაუკეთებიათ ქვეყანაში. ნახავთ ალბათ დღევანდელ მონაცემებსაც, ერთ-ერთი პირველები ვართ ევროპაში სამწუხაროდ გარდაცვლილების რაოდენობით, ინფიცირებულების რაოდენობით ერთ სულ მოსახლეზე და ასევე ერთ-ერთი უკანასკნელი ადგილზე არის ვაქცინაციით და აცრულები ადამიანების რაოდენობით. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, საზიანო ხელისუფლება, რომელსაც არაფერი არ აქვს გაკეთებული.
ქართული ოცნება იღებს ვალდებულებას, რომ მისი წარმომადგენლები ცენტრალურ საოლქოთო საუბნო საარჩევნო კომისიებში ვაქცინირებულები იქნებიან და დაიცავენ COVID რეგულაციებს. ამის შესახებ მამუკამ დინარაძემ საგანგებო ბრიფინგზე ისაუბრა. მისი თქმით, კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია საკუთარი წვლილი შეტანა რეკომენდაციებისა და შეზღუდვების დაცვით. პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო თავის მხრივ იღებს ვალდებულებას, რომ მისი წარმომადგენლები ცენტრალურ, საოლქო თუ საუბნო საარჩევნო კომისიებში პარტიის სახელით არჩევნებში აქტიურად ჩართული ადამიანები მაქსიმალურად იქნებიან ვაქცინირებულები და განუხრელად დაიცავენ COVID რეგულაციებს. ელი ქვეყნის მასშტაბით ქართული ოცნების საარჩევნო შტაბები იღებენ პასუხისმგებლობას, ყოველდღიურ რეჟიმში იმუშაონ და აცრის მსურველ თითოეულ ადამიანს რეგისტრაციის დავლაში დაეხმარონ. ფასდაკლება ვაქცინირებულ სტუმრებს და სახელფასო დანამატი აცილ თანამშრომლებს. ამ ინიციატივით რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი შოთა ბურჯანაძე გამოდის. მისი თქმით, ეს იქნება ნაბიჯერითიც ვაქცინირებულ ადამიანებს გარკვეული ბენეფიტი მიენიჭებათ. მისივე თქმით, ინიციატივა არ გულისხმობს არავაქცინირებულების შეზღუდვას. ინიციატივის მიხედვით, სტუმარი ვაქცინაციის დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენით ფასდაკლებას მიიღებს. ეს პირადად ჩემი გადაწყვეტილება, ადამიანები, რომლებიც ვაქცინირებულები არიან და სტუმრები არიან ჩემი რესტორანის და ჩემს გვერდით არის ძალიან ბევრი რესტორანი, მიიღებენ ჩემ რესტორანში მომსახურების ფასდაკლებას და ასევე თანამშრომლები, რომლებიც არიან ვაქცინირებული, ამ შემთხვევაში მიიღებენ ხელფასის სახით დანამატს. ამას ალბათ მოყვება მხარდაჭერა სხვა ბიზნეს ოპერატორების მხრიდან, ვაქცინირებულ ადამიანებს გარკვეული ბენეფიტი მიენიჭოთ. ეს არ არის ამ შემთხვევაში არავაქცინირებულის კუთხით რაღაცის შეზღუდვა, არავაქცინირებული ადამიანი რჩება იმ ფაზაში, რა ფაზაში და დღემდე იყო მომსახურების თემა იქნება ეს თუ ხელფასების თემა იქნება. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციის პროცესი აქტიურად გრძელდება გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეროვნულ სატყეო სააგენტოში. ვაქცინაცია სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის თანამშრომლებს 20 მეტყევეს ახალციხის ევექსის რეფერალურ ჰოსპიტალში ჩაუტარდა. ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლების ვაქცინაციის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. ჩვენ დღეს გავეცანით სამცხე-ჯავახეთში, კერძოდ ახალციხეში ვაქცინაციის პროცესს. კარგია, რომ პროცესი აჩქარდა, თითქმის გასამაგდა დღიური ვაქცინაციის მაჩვენებელი ჩვენს რეგიონში და ახალციხეში. დღეს დავესწარით ჩვენ სატყეო სააგენტოს თანამშრომლების ვაქცინაციის პროცესს, ეს არის მისასალმებელი. აუცილებელია, რომ საჯარო სამსახურში დასაქმებულმა ადამიანებმა მისცენ მაგალითი ჩვენს მოქალაქეებს. პანდემიის მართვა და მისი სწრაფი დასრულება აუცილებელია. ვაქცინაცია სწორედ ამაში გვეხმარება. უწყების თანამშრომლების ვაქცინაცია მნიშვნელოვანია როგორც მათი ჯანმრთელობის დაცვის, ასევე სააგენტოს შეუფერხებლად საქმიანობისთვის. დღეს ვაქცინაციას იტარებენ სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის თანამშრომლები. ვაქცინაცია ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის სტაბილური განვითარებისათვის და ასევე მეტყევეების ჯანმრთელობისათვის. განსაკუთრებით ამ პერიოდში, როდესაც აქტიურ ფაზაშია ხანძრები, მნიშვნელოვანია მეტყევეების ჯანმრთელობა. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინებით იცრებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს. თბილისის ზღვის პლაზაში გახსნილ იმუნიზაციის ცენტრში ამჯერად შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის და ობიექტების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლები აიცნენ. სამინისტროს თანამშრომლებს კვირის ნებისმიერ დღეს წინასწარი რეგისტრაციის გარეშე შეუძლიათ აიცრან სამივე ხელმისაწვდომი ვაქცინით. ამ ეტაპზე სამინისტროს 20,000-მდე თანამშრომელი უკვე ვაქცინირებულია. საქართველოს მასშტაბით, როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების ვაქცინაციის უზრუნველყოფა პროცესი. ამ ეტაპზე უკვე მეორე დოზით ვაქცინაცია მიმდინარეობს. პირველი დოზით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების დიდი ნაწილი აცრილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლები დღეს ავიცებით მეორე დოზით. ყველა მოქალაქეს გაცნობრებულა კონდეს პანდემიის დასრულების ერთადერთი გზა ვაქცინაცია. მოუწოდებ ყველას ავიცრათ. ნაციონალური მოძრაობის კრიტიკა და 2008 წლის ომში ოპონენტების პასუხისმგებლობაზე საუბარი ქართული ოცნება წინასაარჩევნო კამპანია სწორედ ამ ორ თემაზე საუბრი წარმართავს. ყოფილ ხელისუფლებაზე მთავრობის მეთაურმა ჯერ მარნეულში ოცნების მერობის კანდიდატის წარდგენის დროს, შემდეგ კი ბოლნიშიც ისაუბრა. მისი აზრით, ნაციონალური მოძრაობა არ იმსახურებს არათუ ხელისუფლებაში დარჩენას და დაბრუნებას, არამედ კრიტიკაში ყოფნასაც. ეს არის ერთადერთი
ხანგრძლივი პერიოდი, 8 წლიანი პერიოდი, როცა ჩვენს ქვეყანას საბედნიეროდ არ ქონია ომი. ანუ ჩვენ მოქალაქეებს გაგვიყვეთ სანატრი და საოცნებო მშვიდობა. აი გუშინ ახლა უყურებდი ერთ-ერთ თავარ, ასე ვთქვათ, ანტიგმის ყოფილ პრეზიდენტ სააკაშვილს, რომელიც თავის ერთ ტელეკომპანიამ თავარასზე გამოდიოდა, საუბრობდა, ისევ საუბრობდა ომზე. ეკითხებოდა ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, წინასწარ დაქვემდებარებულ კითხვას, რომ აი ომი რო იყოს დღეს, რა მოხდებოდა. წარმოიდგინეთ, ადამიანებო, ხალხო, მეგობრებო. იმის ნაცვლად ჩვენს მოსახლეობას ველაპარაკოთ მშვიდობაზე, სტაბილურობაზე. ეს ადამიანები ისევ ფიქრობენ რევოლუციებზე, დაანგრევაზე, ომებზე. აი ეს სამარცხვინო სიტუაცია აღარ განმეორდება ჩვენს ქვეყანაში. პრემიერ-მინისტრმა დღევანდელ ღონისძიებაზე ისაუბრა ვაქცინაციის მნიშვნელობაზეც. ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ოპონენტებმა და საზოგადოების ნაწილმა ორი დღის წინ ოლიმპიელებთან ხალხმრავალ სუფრაზე ყოფნის გამო მწვავედ გააკრიტიკა, დღეს მოსახლეობას აცრას ურჩევს და ამბობს, რომ მისი ოჯახის ყველა წევრი აცრილია და არავითარი საფრთხე და საშიშროება ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. ქართულმა ოცნებამ დღეს მარნეულში, ბოლნისსა და დმანისში მერობის კანდიდატები ოფიციალურად წარადგინა. ამ პანდემიის პირობებში გვიწევს ჩვენ კამპანიის ჩატარება. ჩვენ ახლა მაქსიმალურად მობილიზებულად უნდა ჩავატაროთ ეს არჩევნები. უნდა დავისვათ პირბადეებიც, ასევე აცრები, აცრები, აცრები. ეს აცრა უნდა ჩავიტაროთ, მეგობრებო, ყველა. იმიტომ რომ აცრა გვიცავს. იცავს ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს, მშობლებს. გარდაცვალების სიკვდილისგან. ეს არის მთავარი არგუმენტი, რაც ყველამ კარგად უნდა გავიგოთ და ეს უნდა გავითვალისწინოთ. თუ შეგვეშინდება არავითარი რისკი, არავითარი საშიშროება, ამას არ ახლავს და ეს ყველაფერი ეს მითი და ჭორი და თუილი ინფორმაცია ვრცელდება სხვადასხვა მედია საშუალებით. ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა მოგიწოდოთ ყველას ვაქცინაციის პროცესში ჩართვისკენ. სამწუხაროდ ყველა კონსერვაციული ღონისძიება წარმატებული არ არის. გელათში სამონასტრო კომპლექსში შექმნილ ვითარებაზე UNESCO წერს. მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის დასკვნაში ნათქვამია, რომ ღვთისმშობლის ტაძარზე დამონტაჟებულმა კრამიტით გადახურულმა სახურავებმა და წმინდა გიორგის ეკლესიის მუდმივმა ტენიანობამ კედლების მხატვრობის დაზიანება გამოიწვია. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ პრობლემები 2017 წელს მაშემდეგ დაიწყო, რაც გელათში მსოფლიო მემკვიდრეობის საფრთხის ქვეშ მყოფი ძეგლების სიიდან ამოიღეს. საჭიროა ისეთი გადახურვა, რომელიც ეკლესიას დაცვის საშუალებას მისცემს. ეს პრობლემები ამძაფრებს ამ ძეგლის კონსერვაციის მყიფე მდგომარეობას. ნათქვამია დასკვნაში. კულტურის სამინისტროს ბოლო დასკვნით გელათზე გამოყენებული ეგრეთ წოდებული თეთრი კრამიტი ვერ აკმაყოფილებს მინიმალურ მოთხოვნებს და ძირითადად ტაძრის სახურავი სრულად მოსახსნელია. გელათის სამონასტრო კომპლექსში არსებულ რთულ ვითარებაზე წლებია საუბრობენ დარგის სპეციალისტები და არასამთავრობო ორგანიზაციები. ორგანიზაცია ფლანგვის დეტექტორის ცნობით გელათის მონასტრის ცუდად გადახურვაში 2015-2020 წლებში მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ახალგაზრდა ქალის დაჭრაში ბრალდებული დაკავებულია, ის სამართალ დამცავებმა ცხელ კვალზე დააკავეს. ინციდენტი თბილისში ნაძალადევის რაიონში მოხდა. ბრალდებულმა ნაცნობ ქალბატონს მისავე დროებით საცხოვრებელ ბინაში ცივი იარაღის გამოყენებით ცხელზე მრავლობითი ჭრილობები მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაჭრილი ქალი კლინიკაშია გადაყვანილი, სადაც შესაბამისი მკურნალობა 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. 8000-მდე უაქციზო სიგარეტი. საგამოძიებო სამსახურმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით უაქციზო სიგარეტის შენახვის ფაქტზე ერთი პირი დააკავა. ბრალდებული საცხოვრებელი სახლების ჩხრეკის შედეგად ამოღებული იქნა სარეალიზაციოდ განკუთვნილი 4000-ზე მეტი ერთეული სიგარეტი, რომლის საერთო საბაზრო ღირებულება 20000 ლარზე მეტია. დანაშაული 6-დან 8 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის აჭარისა და გურიის სამმართველოს თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე შენახვის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე სამუხლის მესამე ნაწილით, რაც აშელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 8 წლამდე ვადით. საქართველოს თავდაცვის ძალებს 83 სამხედრო მოსამსახურე შეემატა. რეკრუტებმა ფიცი ხერთვისის ციხეზე ანთებული ჩირაღდნებისა და არასტანდარტულად განლაგებული დროშების ფონზე დადეს. დღეიდან ისინი საკონტრაქტო სამხედრო სამსახურს საქართველოს თავდაცვის ძალების აღმოსავლეთისა და დასავლეთის სარდლობებში გაივლიან. მათ ფიცის დადებამდე საწყისი საბრძოლო მომზადების 8-კვირიანი პროგრამა ახალქალაქში მდებარე უფროსი სერჟანტი ზაზაფერაძის სახელობის ახალ ცენტრში გაიარეს, სადაც სამწყობრო საცეცხლე სამედიცინო
სამედიცინო და ტაქტიკური მომზადება უტარდებოდათ. საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის 83-მა რეკრუტმა წარმატებით გავიარეთ კურსი, სასწავლო კურსი, რომელიც შეიცავდა პრაქტიკულ და თეორიულ მეცადინეობას. დღეს მივიღეთ სამხედრო ფიცი. ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღე არის, ვულოცავ ყველა რეკრუტს სამხედრო ფიცის მიღებას. ინსტრუქტორების, სერჟანტების დახმარებით წარმატებით დავამთავრეთ ეს კურსი. ძალიან კარგი ინსტრუქტორები ყავდნენ, ძალიან კარგი სერჟანტები და უღრმესი მადლობა მათ ვერჩით გომისთვის და ამ დიდი სწავლის გადმოცემისთვის და გაზიარებისთვის. ვეცდებით მომავალში ჩვენ ქვედანაყოფში, როდესაც დავბრუნდებით, ეს ხალხიც ვასახელოთ და ჩვენი სამშობლოც ვასახელოთ.